ბრაუნინგ. ვახო, აი ეგ უნდა ამოგიყვანო ძმაო. საჩვენო ადგილი არის. შეხედე შენ რო გიყვარს, აი ეს 50-60 მეტრიანი ფიჭვებია. აი ესე მომიწევს სადღაც 4 მაილი არის 6 კილომეტრ ნახევარი. აი ესეთ გზაზე უნდა ვიარო. ნელა მივდივარ, იმიტომ რომ ამოსული ვარ ამ მანქანით და მელანება არ მინდა დავხაზო. ახლა დავარებული ყავდა ტრაქტორისტი ჩემ მეგობარს, რომელიც გაასუფთავებს ამას. ამას რა უშავს, კაცო, თავისუფლად დადიხარ აქ. სახლამდე მისასვლელი ნახევარი კილომეტრი აქვს. საშინელება, ხვლიკი უტორმოზოდ ვერ გაივლის თო. სამი გზა გავაკეთე. სანამ სახლში ჩავიტანე, გუშინ ამოვედი. საძილეტო მარა. მატრასი, იარაღები, მოკლედ. ჩემი დამემართა, აღარც თევზაობა მინდოდა და აღარც ნადირობა. აი როგორი ხშირი ტყეა რა. მაგარი ადგილია, ძალიან მაგარი ადგილი, უბრალოდ აი ეს მოსასვლელი აქვს ძნელი. წყლიდან იცოცხლე, იქიდანაც სადღაც ერთი დაახლოებით 7-8 კილომეტრია. ყურესთან რო გააჩერო მანქანა, გადმოზიდო რაც გჭირდება და კატერით შემოხვიდე. აქვს თავისი დოკი აქვს, კატერის დასაბმელი ადგილი თავისი ბანით, ბაქანით უფრო სწორედ. მაგრამ ესე მანქანით ძალიან გამიჭირდა რა. გამიჭირდა რა ტვირთის ზიდვა თუ არა. ეს მივა ყველგან. ასე უნდა ვიარო ეხლა კიდევ ერთი 5 კილომეტრი. მოდი გამორთავ და მერე ჩავრთავ. აბა დროებით.